უფრო პატარა ოთახი, ეს ჩამოქცეულია რა. და ამ დიდი გუმბათიდან ერთი აქეთ გადიოდა ოთახში. ა? მოდი. ოპა, აქ ნახე ქვევრია. აი ჩვენი წინაპრები მაგათ ვენაცვალე, ქვევრია. ღვინო აღარ ადგა შიგ, მაგრამ ქვევრი არის. აქ როგორც ეტყობა მარანივითა ქონდათ რაღაცა რა. და აქაც ესეთი მეგალითურის არის. ერთია რომ ამას მიხედვა უნდა გაწმენდა უნდა, ალბათ არქეოლოგებიც უნდა მოვიდნენ. ეს ნახე რამ ხელა ქვაა დადებული. და როგორ კარგად არის დაწყობილი. ასე რომ აი პერუში და იმაში წასვლას, აი ეხა გვაქვს საქართველოში ბორჯომთან ძალიან ახლო. უნდა აუცილებლად მოდით ნახეთ. ის პატარა ოთახი? ესა? ეს უკვე მგონია რომ ქრისტიანული უნდა იყოს რაღაცა სალოცავის ის არის. ნუ აი აქაც ქვევრია. არა, ქვევრი არის, ამოშენებულია და როგორც ეტყობა ეს ზემოდან ეფარა რა. ეს მგონი იქიდან რომ ვირაბი იყო აქ. სამწუხაროდ აქ ჩამოქცეულია, ეს ადგილი ჩამოქცეულია. ხო და აბა იქით გადავიდეთ. აქეთ აი ყველაზე მაგრა არის ეგ შენახული რა, დანარჩენი. აქეთ არის სულ ეგ შენობები გათხრილი არ არის სამწუხაროდ. აგე იქაც. ხო, იქაც ეგეთი რაღაცაა და ხო. თუ კიდევ ნახე აქ. აქ კიდე ქვეურის. ნუ ძირითადად მოდი რა. ამოთხრილია ეს ნახე. ამოთხრილი არ არის, ის არის რა ქვია, ჩაიხედი აბა შიგით. მე ისევ დარბაზში ჩავალ რა. აი წარმოუდგენლად ძალიან მაგარი რაღაცა. რა არის? რა? ხო და ნუ შეიძლება აქ ის იყო რა ქვია, ძველი. ანუ გასათხრელი აქაურობა რა და შეიძლება აღსადგენიც ინდიელებმა თუ ინდიელების ის რო იყო ამერიკაში, ამაზე უარესი რაღაცები აღდგენს. ეს ქვები რო თავის ადგილს დალაგდეს, იქნება ძალიან მაგარი რა. ეს ადგილი ელოდება გათხრას. მოდი აქ, მოდი, მოდი. მინდა რომ ეს ნახოთ რა.